სამი ოპერაცია გვაქვს გაკეთებული, მესამე სტატიაში შიმშივნება. და სახელმწიფოს ვგებულობ მარტო 20-იან დახმარებას, იმედი რომ არ რაღაცა. ყველაზე იაფიად დამალოვაჭი. რომელიც რომ ჯვირიღის იწამალი 400 500 ლარი. ერთ წამალში ესე იგი 48 ლარს ვაგებ ერთ ტაბლეტს. ეს ბიჭი ხა ეში მკიდდება 100 ლარი. ვინ არის მოქცევი ყურადღება? ოპოზიციაში რო არ იყო, ამისთვის რომ ჩვენ დაგეხმარებით. მაგრამ ოპოზიციაში ვარ. მე ესენი სანამ მე ცოცხალი ვარ, ესენი ჩემგან დახმარებას ვერ მიიღებენ და ეხლა. ზოგს ეშინია დახმარება არ უქნო, ზოგს ეშინია რომ იმიტომ რომ ისინი სამუშაოდან არ გამოვიდო. იანნად იმუქრებიან და 300-იან დასაქმებულიყავ წალკის რაიონს, ესე იგი არანაკლები ერთი 5000 კაცი იქნება, 300-იან დასაქმებული. აგერ ყავ ჩვენ საკრებულოს წევრი. საკრებულოს წევრი, რამოდენიმე კიდევ აგერ არის, სად არის? აგერ არის საკრებულოს წევრი. სიტყვას ვერ იტყვიან. იტყვიან და არ გაუდის, იმიტომ რომ ესენი უმცირესობაში არიან. 5000 კაცი ტყულად, ესე იგი, წალკის რაიონს ტუალეტი არა აქვს, ტუალეტი. აი გადახედე. ვინმე რომ მევიდეს ტუალეტი არა აქვს. აგერ მე პატარა მაღაზია მოკლე იქ მოვლენ და მე მთხოვენ რომ შეგვიშვი რა ტუალეტში. ნახევარი მილიონია ტუალეტებში დახარჯული. და სად არის ეს ფულები, სად არის? ტენდერებში იქნება ტუალეტი არ არის დაწერილი, რომ წალკის რაიონში.